Поверните налево. Поверните налево. او اماس رحمه بيد اماس بيسوندي ده من درافل يمنا ماغاري سقاليلي خالي يكلم اخو ويت روسويس ابي ابي جندر بوكرا ساصيبيدي ساسيبلي سادا زويادي الو زويادي خوغابوسي راو خال بيجو موميسمين يا خبا باراماك بيدو ده شيم موسكوفشي خواص خدي خاچابولس اول زيلادي كي ابارو شيو خوتا كيتوندي راخا شي روسوندي موميسمين باورنيت ناليوا را اري باورنيت ناليوا خو ارتاد بيجو ادمي سالكا اوري باورنيت ناليوا ბიჭო, პავერნიცე დევი ვიცხი, არ ვიცი და ნალევა, ნალევა. ბიჭო, ნალევა არის, მე მგონი მარცხნი, თუ მარჯვნი ვარი. და ბიჭო, ვიცი რომელი? ნაპრავ, ან მარცხნი ვარი, ან მარჯვნი. ბიჭო, პირდაპირ ვარა, ვიცი, ბიჭო, პირდაპირ არის პრიამოვი რა. აუ, ბიჭო, აუ, ბიჭო, პრიამოვი ეგეცა მეხი, შენ თუ რუსული იცოდი, ამანები მომიშაგნერები, ნახევარ საათია, ვეცე 3:30-ს წხების ხალი გამიხო, დღეს ფეხი, ხელი და ყველაფერი აღამის და ხალოგის ხახანა აქვს. აი, ავიცი, გავიგებ და დაგირეკავ რა. კაი, კაი, კაი. კაი, ხო. სადა ხარი? ამდენია ბიჭო, საბრი. ალო. აუ, უკვე ძალიან ზედმეტია რა. ამდენი ხანია ველოდები შეკვეთის მოტანას და სათხართ ამდენი ხანი რა. მოგიტანთ ხალბატონო, მას შეკვეთას ცოტა ხანი. თუ მასთით მოგიტანთ ხალბატონო, შეკვეთას მოვა, ძალიან მალე მოვა. და სათხართ ეხლა ზუსტად. ზუსტად, უფრო ზუსტად გეტყვი, ხალბატონო, ახლა ვარ ჭადრის ხესთან ვარ აგე. სემიჩის კანა მიყრია. ბიჭო, უნდა იყოს აკაგი ხა ისტორიული ადგილი მართლა არ იქნება, არ ვიცი. ნახევარი თბილისი ჭადრის ხეებით არის ავსე და როგორ გავიკვირ? აბა ხო, გამოწანებულია თბილისის მოვა ხამატანო მაცარე ცოტა ხანი დაიხლება. გეხვეწები რა, გელოდები და არ მალოდინო დიდხანს. არც ტელეფონი არ გამიტიშო, ნუ მომიშლი ნერვები, იმიტომ რომ ხმარ შეჭუბე და ისედაც ძალიან გაბრაზებული ვარ და შეიძლება არ მიყარო ჯაბრი. არ გიგდიშავ, გამატანო ფესკენა ვარ, მე არ მენდა, არ გიგდიშავ, ტელეფონს დაშო, შეიძლება შენ სამიდი ხარ. დაჯექი რა, ჩემ მძმაო რა, გეხვეწები გამიყვანე რა. რა, ჩემ მძმაო, მითხარ. ბიჭო, ნერვები მომშლელი ვარ, ცოლს ვეჭუბე და ნერვები მაქვს მომშლელი და არ მელაპარაკო ბევრი. დაჯე რა, წამიყვანე. მე მანქანაში შეგარიგე, მძმაო, ცოლს თუ რას ვიზამ, დაკავებულიო, ჩამოდი. გურამი. შეკვეთა. გურამი შენ ხარ? გოგო, აქაც მომაგენი? სატანა ხარ შენი და რა გინდა სამომაგენი? შეჭობელს ახო. არ მინდა მო დაყევით მაგტაკტა დაანადო. გამადანო, ამან აქციდანაც მოხია და არა, ეგ მომსვერ საღამოს დღეს სახში. მე რო შეხედი, ახლა თვალებში ეს კაც სახში არ მომა დღეს და მომისმენთ, გამატონ, მე ბოდიშ გიხდით უბრალოდ, იმიტომ რომ მე აქაური არა, თბილისი არ ვიცი და ამიტომ შემაგვიანდა შეკვეთის ბოტანა, გამატონ და მაპატიეთ. აუ, ხო და თუ არა ხარ თბილისელი, რატო ჯდები ტაქსზე მითხარით რა? რა ვქნა, გამატონ, ახლა ყველა ჩამოსული, მე ვერ გავხდებით ახლა. დაგავებული ვარ, ჩემი ზონა, ფილიპები არის, ჩემი. არსად თუ არც დარმედიხარ გამიყვანე, ბიჭო. დაგავებული ვარ, ჩემი ზონა, ხო გითხარ? აბა, არსად არ მიდივარო. მოვდივარ, ხარბატონო, თქვენთან მოვდივარ, თქვენთან მოვდივარ, ხარბატონო. სად მიდიხარ? რამდენი ხანია გელოდები, ნუ? мама ჩემის мамასთან მივდივარ, ხარბატონო. მე ხო და ჯერ აქ მოდი და მერე იმისიკი წადი თუ კი. იმისიკი, ხარბატონო, ხო, მე მგონი თქვენ, იმიტომ 3 საათია დავდივარ და ვერ მოგაგერეთ, მისამართლა რა ვქნა ახლა? გამიყვანე რა ძმაო. ხო გითხარი, ჩემი ძმა, ამსალი ხო დამანებეთ, თავი ჩაზნე ხო და ხარ, ჩემი გაჭირვა ყურს შენე შეკეთე. ახლა მომისმინე ხარბატონო შენ კარგად. ამევედი კონმეონობის მოედანზე. შევედი მერე თავრობის სახთან და 10 წუთი მოვალ. აუ, რა კოლმეურნეობა რა, თავრობის აკლი რუკას დახედე ვაფშე. არ ვიცი, გარბატონო, რუკა მე ვიცი გლობუს. აუ, პრესტა, ვიჩენ მარტის მოწყობა გაქვს. აი, პრესტა, ფეხები თუ დადაკიდო. რაშუაშია, გარბატონო, ახლა ვინც ხარ შენ მარტის პატუმა მოგცა რაშუაში ხარ. აბა, ბურძგლას ბურძგლას ქუჩას რო კაცი ვერ მოაკლებს და ტაქსისტი აი არ ვიცი რა. შენ დაგბურძგლა, ჯანდაბამ დაგბურძგლა შენ. არა, თქვენ უნდა იყოთ ყანაში. მომისმინე გამატონო, აგე მე წავა კანაში, მერა ბარეულს მომთოხნი. წავედით. მე არ მივიდე და საღაზი უყურა, იმან არ უნდა მიყურა სიზღიანი თვალებით. იმან, იმიტომ რომ მე არ ვიმსახურებ. მე არ უნდა გამიკეთო, მე არ ვიმსახურებ. მე ასვის, მე რატო ვიმსახურებ? შემიძლია მას რომ მილაპარაკო. შენი შვილები რატო დააჭირეო, ბიჭო? რატო დაიჭირეო? ვის? ბატონო, მე ციგილი თხილი მე მომპარეს. ორმა ციგილი და მე დავაჭერია გით. ბაჭია ბუზალაზე შეულები. მე დევიჭირე, მაგრამ მე რაგიდა, ხედა გამარჯვება. შენი ძალიო, ბიჭო, ფრანცასო დედას რატო აგინებო, ბიჭო? ვის რა? ჩემ სახლში არის საჭმე, ჩემ სახლში ყველა მე ვაგინებ დედას. მე ბატონო, მე რაშუაშია, რა შანსი, ბატონო. წავედი. წადი, მე წადი. მოსული ვარ, თუგე, წადი. მოვედით. მოვედით, მოვედით, თუგე. არ მინდა. ბაჭია ბუზალ. გადახტილია, წადი. გადა, გამოასწორა ბოლოს. გადახტილია, წადი, შენ. შენ სუფრაზე ხო არ ხარ?
ხა ჭუიდან არ გადამიყვანე. არა, ქალბატონო, დღეს ჩვენთან ორია ყველაფერმა. კლიენტმა ორია, რუკამ ორია, მე ორია, ჩვენ ორია პატარა და ეიქსა, ყველგან დაკინდაგავდა. მომდივა, იქნება მითხა ქალბატონო, რომ სიტყვიერ აქ მითხა ჩავიყალიბოთ, სად მე ვიდე. აუ, ერთი წამით კარგად მომისმინე. აი, ფილარმონიას რომ გამოცდებით, იარეთ პირდაპი. მერე ჩაუხვით მარჯვნი. ჩაუხვიე მარჯვნი და ხო და მომისმინე მარჯვნი, ვარი კესოს ბუციკი. მაგას გაცდები და შეხვდება ტაკოს ატელიე. აი, მანდაც ჩამოუხვი მარჯვნი, 100 მეტრს გაივლი და მარცხნი ვარი ვიწროვეივი. შემოხვალ მანდაც წინარი დიდი აღმართი ბოლომდე უნდა ახვიდე. სადედი ისხორო, ქალბატონო, გამაგებია, რა იქნება? ოდიში ქალბატონო, აგე, კატარინა გამიბინა, შავა შავა კატარინა იმას შევაგინე. მოიწამე მე ვარი ხედავთ, ქალბატონო, თქვენ ის ხარახათ, მოკლე გამარო აცვია, ძელი თმებით და დეკოლტეთ. არა. ყვა და რა кай ვიძია, ჩი. აში, უბრალოდ. ბრანში. ეი, გაბუ, შენ ხარ? ევა, რა. ბიჭო, ვერ მიცანი? შვილი, ეს ფიცა ვარ, ვერ გიცანი. ვე ბათუმში 300 ტაქსისტი რო გვაქეიფი, არ გახსოვს? ხო და ჩემი ძმა 300 ტაქსისტი რო გაქეიფეს, მაგიტომ მუშაობ. ხა ტაქსი მეღაჭირებული აქვს. ო, ბიჭო. ფარცალია გამიყვანე განში. ფარცალია, ბიჭო, ვიღაცა ხარჯ ვერ დამიმაგინე. 300 მეტრ ნახევარ საათი წყევლის დამწყ აღარ შემიძლია. აუ, ბიჭო, გამიხარდა შე. აუ, გეხვეწები ჩემ ბავშვს, მაგრად უყარხარ და ერთ ფოტოს გადავიღე. ფარცალია, ხა, მაგრამ გეხვეწები ერთი უარი არ მიხარდა. გადაიღე, გადაიღე, გელოდები. მადლობა, ქალბატონო. გადავიღებ ერთს რა. ოღონდ აი არ გამომიჩინე. ხო, რა პრობლემაა? მოდი, ახეთ გამოიწეცოთ. ის, ეს ძაში, ბანახი, კადრი ბანახი. აბა. მინდა. აი ა. მაგარია, მადლობა ძმა. წარმატებები. გესმის ჩემი 11. ბოდიში ზეთია. ქალბატონო, ბოდიში ცენტრი მიდიკავს 13. ცენტრი გისმე. ზალკანიანის ქუჩაზეა გამოძახება. უყოფილი ის რო იყო, ხო? აღმასკომი. არა, მან სასტუმროა. ცენტრიების ბაზარი, ხო? არა, მან სავაჭრო ცენტრია. აი დაცკიმილი. გადასასვლელ ხიდთან. თბილისში ყვარი, გას? კი, თბილისში. აბა, მივაგებ, არა პრობლემა. მე ვედი, ქალბატონო. სათხარ. არა, ტელეფონთან მე ვედი, თქო რა, ისე ამის სადავა, ვიცი? აუ, ეს მაბრაზებთ პროსტა. რა, ძალიან ძუჭე ფასებას დაგიწერთ აპლიკაციაში და გაგაგდები რა კომპანიიდან. კომპანიიდან კი არა, ქალბატონო, მე სანუკაესთან გამაგზევეს, მაგრამ არ დაკარგულა, დაშაგაბონია, ეს მის აშერა ვალი ისე რა თუ ისე ხო? ის არის ხარ თქვენ და წითელი წერტილი ვარ მე მოდი ჩემამდე. მიცე რაფი ხარბატონო? ის არის ვარ მე და წერტილი ხარ თქვენ? ხო. ნუ მასე დაგეც ხარბატონო. მაგლაილება რაგე მეყვარს მეც. მომის მინდა რა ვიჩალიჯო, ბევრი ბაისე შეთანხმებია თუ დემიტრია მე? აი. დეგენერატო. რუკა დახედე. არ ვიცი ხარბატონო, მე რუკა მე ვიცი გლობუსი. შეკვდათ. თონე შეკვდა ქალბატონო და ძველი შეყვარებულიც, მაგრამ ვერ შეკვდა თქვენ ვერც ზათ. აუ, ეს ნაკარგია. მე მოდი მოდი მოდი, გამარჯობა, გამარჯობა. ჩარო, ჩარო, გამარჯობა. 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 ქორწილში მიდიარ ძალიან ჩარო და დავჯერებს ბარემ რა. წავედი. არა, ზმა, ამსალია, უნდა მივიტანო შეკვეთამ და მივიტანო, რაგი მისამართი. არ ვიდივარ, შენს ქორწილში მივიდივარ. აგერ აბაშიზეზე ავირბენ, ჩავისვავ სიდეც, მე კეკელიძეზე გადავირბეთ, იქვე სიდედრის დას და ჩავალ ქვენ ძველი ქიშვილზე. მიდი, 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 დაჭერ. ერთი ჩემი ძაში, შენ ახლა ასე აღარ თბილისი? კი, თბილისში კიდე მე? მასალა მადღა არის შენ. ახლა ჩავთებ ახლა. აი, გამარჯვი გასაღები შენ ძმა. ეს რა არის? ხო, გასაღები, მანქან გასაღები არის, აგერ არის შეკვეთა. აგერ არის ტელეფონი და მისამართი გეტყვი, სამ და მიიტანო. აღარ შემიძლია, ზმაო, წადი დამანები თავი. შენი იყოს ეს მანქანა. მე არ ვიცი. არ უნდა გაზდაბუზი. არ ვიცი, მანქანა. სანდვი. ერთან სანდვი. აი, შენი დედა. ერთი წამი გოგონა ის არის. მოვალ ახავე არ დააგეთ, გარენ. მოდი, არ ძმაო, ოიცა ერთი წამი.